ყიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის, დღესასწაულისათვის და ესე იგი სახარებაში ხაზგასმით უფალი გვასწავლის, რომ წესი, რომელიც დადგენილია წინაპართაგან და მით უფრო როცა საღვთო სჯულის წერილშია გადმოცემული, აღსასრულებელი. წინა დაიცვითა, მაგრამ არ სჭირდებოდა მას წინა დაცვითა, ისევე როგორც ნათლისმცემელთან ნათლის მის ღვთის განცხადებისა დღეს არ სჭირდებოდა ნათლის ღება. ნათლისმცემელი ისე ვით არ შეეხოს სამთელმა ნათელს ხელი. შეეხოს. ისე დღეს. რა ეუბნება უფალი ნათლისმცემელსა? რამე თუ ესრევთ ჩვენის, ასრულებენ სჯულისა. ისე ჩვენ ყველა, რაც რომ წერია ცნებაში, რაც რომ გვიქადება უფალმა ღვთით, ღმერთს ვთხოვთ შეგვაძველინოს მისი დაცვა და მისი აღსრულება ყოველთვის, ყოველ წამს. რათა უფალთან ერთად ღვთის სასუფეველში ვცხონდეთ და მისთან აღი ავსდგეთ. კეთილის მისაღებად თუ კი ამისით გიხსნივართ და ღმერთმა დაიფაროს უარესი ამაზე. გილოცავთ დღევანდელ დღეს, შემიწვიოს მალვე დღესასწაულებს. ჩვენთან არს მადლობა მალვებს, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად იდღესასწაულს და ველს, რომელსაც მე მგონი უკვე თანდათანობით უხარიათ ივლისის საყურებელზე დასრება. ზამთარში რომ ამდენი ესრება, ზაფხულში რა იქნება წარუმატებელი. მარიამ როგორც კი..